ყველაზე დიდი ტყუილი რომელი არის, რომელიც აი ამ ინფექციის შესახებ მოგისმენიათ? ყველაზე დიდი ტყუილი, რომ აი ინფექცია გადადის კოღოს კბენით, რომ აი ინფექცია გადადის საზიარო ტუალეტით და საზიარო აუზით. ძალიან დიდი ტყუილია, რომ აი ინფექცია არ არსებობს მკურნალობა, ძალიან დიდი ტყუილი, არსებობს მკურნალობა და ის ძალიან ელემენტარულია. რომ აი ინფიცირებულ დედას არ ეყოლება შვილი, ძალიან დიდი ტყუილია, ჯანმრთელი ბავშვები იბადებიან. ხო, კიდევ ერთი ტყუილი მაქვს ესეთი მოსმენილი, რომ აი ინფექცია არის გამოგონილი დაავადება. ზუსტად იგივე, რაც კოვიდის დროს იყო, რომ კოვიდი არის გამოგონილი დაავადება, ნუ ეს არ ვიცი სიმართლე რო გითხრათ, ვინს სჯერა ეს და მე სულ აგიჟებენ მე მგონი. რომ ჩვენ იმიტომ ვართ ჰომო საპიენსები და იმიტომ ვართ მოაზროვნე ადამიანები, რომ აი ეს ნაკადი ინფორმაციის, რაც წარმოუდგენელი რაოდენობით მოედინება, თუნდაც ინტერნეტ სივრცეებიდან, უნდა გავცხრილოთ და უნდა ვიცოდეთ, რას დავუჯეროთ, რას არ დავუჯეროთ და ჩვენი ანალიტიკა ჩავრთოთ, გამოვიყენოთ ჩვენი უპირატესობა ყველა ცხოველთა სამყაროსთან, რომ ჩვენ ვართ მოაზროვნე ადამიანები.